დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. ეს გადაცემა სტუდია ნომერი 8-ის მეორე ნაწილია. გადაცემაში ვისაუბრებთ აფხაზეთში მიმდინარე საკითხებზე და პროცესებზე სამოქალაქო თანხმობის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი შმაგი სამხარეთზე გვსტუმრობს. მოგესალმები შმაგი, მადლობა იმისთვის, რომ მიიღებ გადაცემაში მონაწილეობას და საინტერესო პროცესები მიმდინარეობს ნამდვილად და იქ, ასე ვთქვათ, პროტესტი მიმდინარეობდა რამდენიმე დღის განმავლობაში, სწორედ იმიტომ, რომ აპარტოტელების კანონს ეწინააღმდეგებოდნენ აფხაზეთში. და ეს კანონი საბოლოო ჯამში იქნა გაწეული, თუმცა ჩვენ შეფასებები, როდესაც მოვისმინეთ ამ თემასთან დაკავშირებით, ეს მხოლოდ და მხოლოდ წინა საარჩევნოდ ივარაუდება და შემდეგ ალბათ ისევ დადგება დღის წესრიგში ამ კანონის დაბრუნების თემა. რას გვეტყვით, რა საფრთხეებს შეიცავდა ეს კანონპროექტი და როგორია ახლა მოცემულობა კანონპროექტის გაწევის შემდეგ აფხაზეთში? გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის, მიესალმები მაყურებლებს. დიახ, ეს ძირითადად უკავშირებენ იმას, რომ ეს არის, ასე ვთქვათ, ელოდებიან არჩევნებს და ექნება ერთგვარი რეფერენდუმი არჩევანი, სადაც არჩევნები, სადაც არა მხოლოდ ეს საკითხი, არამედ რამოდენიმე საკითხი დაგროვდა და ხმრობენ კიდეც იმაზე, რომ უკვე თაროზე აღარ არის ადგილი, მაგალითად ეს არის უცხო აგენტების შესახებ კანონპროექტი, ეგრეთ წოდებული, არის კიდევ შეთანხმება რუსეთთან ინვესტიციებზე, არის რუსი გიდეების საკითხი და უამრავი სხვა რამოდენიმე საკითხი დაგროვდა, რომელიც, ასე ვთქვათ, არის ძირითადად რუსული გავლენების ზრდა ოკუპირებულ აფხაზეთში. არ შეეხება ამ კანონპროექტს, იყო ძალიან დიდი წინააღმდეგობა. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის, რომ ამ კონკრეტულ საკითხში საქმე ეხება, ასე ვთქვათ, ჩასახლებას. და აი ამ უნდა გვახსოვდეს, რომ ეს არის ძალიან სენსიტიური საკითხი აფხაზეთთან მიმართებაში, ვინაიდან აფხაზები ყოველთვის იმას ამბობენ, რომ ხელოვნურად ხდებოდა ჩასახლება სხვადასხვა მე-20 საუკუნეში მანამდე. ამიტომაც მათ, ასე ვთქვათ, პოლიტიკური კლასი, ოპოზიციონერები იქნება, ეგრეთ წოდებული, თუ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების ან ახალგაზრდების წარმომადგენლები ამ საკითხს აღვიძებენ და, ასე ვთქვათ, ეს ერთგვარი მომგებიანი არის მათთვის წინასაარჩევნოდ ამაზე საუბარი. დიახ, მოხდა ეს, რაც მოხდა, გაწევა მოხდა, ეს არ არის პირველი შემთხვევა. პრაქტიკა დამკვიდრდა აფხაზეთში ეგეთი, რომ ასე ვთქვათ, როდესაც რაღაც საკითხი არის მტკივნეული, ისინი ახერხებენ და ამ საკითხს, ასე ვთქვათ, გადადებენ, გაწელავენ, ან პროცედურულად ამ საკითხის მიმდინარეობს ყოველთვის გაწელვა და შემდეგ ვაჭრობ. ეს რიგში დაბრუნდება ეს თემა, ისევ იქნება ბუნებრივია საპროტესტო აქციები, ალბათ გამოსვლები, რაც ვიხილეთ ამ დღეების განმავლობაში, თუმცა თავად საფრთხეები, რა საფრთხე შეიძლება მოსდევდეს ამას, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ რუსული გავლენები ძალიან დიდია და ამას კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ეს პროცესი ხელს, თუ კი იქ აპარტამენტები გაჩნდება. აი კონკრეტულად აი ამ საფრთხეების შესახებაც რა ვთქვათ ჩვენს მაყურებელს? დიახ, კომპლექსური საკითხია და რაღაც ბოლო 2 წლის განმავლობაში თითქოს და ფორსირებულად მიმდინარეობს რაღაცების დაჩქარება საკითხების და აი რო შევხედოთ ახლა სურათს, არის ესეთი სურათი, რომ შევხედოთ ოჩამჩირის, ასე ვთქვათ, ოჩამჩირეში შენდება რუსეთის საზღვაო ფლოტი. ამის პარალელურად, ანუ ეს კანონი აპარტამენტების, ეგრეთ წოდებული აპარტამენტების შესახებ ითვალისწინებდა ზუსტადაც ჩვენი კანონმდებლობით, ასე ვთქვათ, ოჩამჩირის და გალის მუნიციპალიტეტებში, იქ აფხაზეთის ოკუპირებული აფხაზეთის ან მარინოლ რეჟიმში არის ეგეთი დამთან ყარჩელი ხალხი რაიონი არის, ანუ ამ ორ მუნიციპალიტეტს მოიცავს. ანუ რა გამოდის? გამოდის, რომ აქ არის გალში არის უმსხვილესი FSB-ს ან რუსეთის სამხედრო ბაზა, არის ახლა შენდება დაჩქარებულად ოჩამჩირეში საზღვაო ფლოტი და ესე იგი უნდა აშენდეს კიდევ, აშენებული იყო ან აშენდება კიდევ აპარტამენტები, ჩასახლდებიან 10,000-ობით რუსეთის მოქალაქეები და გამოდის, რომ ანუ თითქოს ექსპანსიასთან გვაქვს საქმე და რა თქმა უნდა და იქ უნდა ვიცოდეთ, რომ კარის ადგილობრივი, ანუ ასე ვთქვათ, გალის მოსახლეობა 30 სადაც რაღაც 30,000-ამდე არის, ანუ მეგრულენოვანი ქართული მოსახლეობა და რომელსაც, ასე ვთქვათ, ისედაც უფლებო პირობებში, ანუ ეს მიმდინარეობს ამის ფონზე, როდესაც იქ ასახლებენ რუსებს 1,000-ობით და 10,000-ობით, სადაც გალის მოსახლეობა საერთოდ არ გააჩნია, პრობლემები აქვთ ეგრეთ წოდებულ საბუთებთანაც კი არაზლებენ და, ასე ვთქვათ, უფლებოთ არიან, ხმარ გააჩნიათ არანაირი და ამის ფონზე მიმდინარეობს, ანუ რაღაცნაირად ისეთი კანსტა მაქვს, რომ აფხაზები ეწინააღმდეგებიან, სოხუმიდან ჩავიდნენ, ჩაატარეს აქცია ოჩამჩირეში, შოუერთდა ყოფილი პრეზიდენტი, ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის კი შოუერთდა რაულ ხაჯიმბა, იმდანაც ისეთ მასშტაბური პროტესტი იყო, თუმცა თითქოს და აი რაღაც, არ ვიცი რა გათვლა არის, თითქოს და აფხაზები ზემოთ, აი იქ არის რაღაც მეგრულიენოვანი მოსახლეობა და ეგ რუსების ჩასახლება, თითქოს და
ერთი მხრივ ალბათ რაღაც ფინანსური სარგებლის მიღება იყო, ალბათ მეორე მხრივ ფიქრობდნენ რომ ერთგვარი ბუფერი იქნებოდა სხვა ცენტრალური ხელისუფლებას შორის და აფხაზებს შორის თქვა. კი, აი ფინანსურ სარგებელზე მინდოდა მეკითხა, შეთანხმება მაგალითად რუსულ ინვესტიციებზე, რომელიც გამართლებულია იქა ორი ხერ ეგრეთ წოდებული ხელისუფლების მხრიდან, რომ ეს აფხაზეთს მოუტანს ეკონომიკურ სარგებელს. თუმცა რეალურად ამ ყველაფრის უკან ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ არანაირი სარგებელი საერთოდ შეიძლება არ ნახოს აფხაზეთმა და ის ელბა მუშახელიც კი ჩამოიყვანონ რუსეთიდან და ისინი დაასაკმაონ ადგილზე. აი ეს პროპაგანდა რაც მიმდინარეობს და რეალურად აი ასეთი რუსული საქმეები რომელიც იქ განიხილება აძლევს თუ არა რაიმეს აფხაზებს, იმიტომ რომ კარგად მაგალითად თუ გვეყურებენ და ასე ვთქვათ ეცნობიან მედიაში რა იწერება და რა ითქმის, საინტერესო იქნება თუ ეცოდინებათ ამ ადამიანებს იმის თაობაზეც რომ მათ არ აქვთ აქედან იმდენი სარგებელი რომ აი ასეთი კანონების მიღება ვთქვათ მათთვის იყოს სასურველი. დიახ, აი ამას უკვე შეთანხმებას აღარ ეძახიან. ამდენიმე გადაცემა სულ სადაც პირდაპირ ამბობენ რომ ეს არის ვალდებულებები, იმიტომ რომ იქ რო გადავხედოთ აი ამ ტექსტს არის ესეთი რაღაცა რომ აფხაზურ მხარეს ვალდებულებების გარდა არაფერი არ გააჩნია. აი ეს ნეგეტი შეთანხმება არ ვიცი ხა, აი მაგალითად ესეთი რაღაცები წერია რომ ანუ 2 მილიარდის ზემოთ რუბლის ზემოთ ვისაც ექნება ინვესტიცია, ანუ მათ ისინი სარგებლობენ სრული შეღავათებით, ანუ მარტივად რომ თქვათ რუსი ბიზნესმენი რომელიც აიღებს ცეცხლს რუსულ ბანკში, აშენებს რაღაც აპარტამენტებს, გადასახადებიდან თავისუფლდება და თუკი ანუ სარგებელი ვერ მიიღო, ეგრეთ წოდებული აფხაზეთის ბიუჯეტი არის ვალდებული რომ დაუფაროს ზარალი. და აი და ანალოგიურად ანუ საპირწონედ მაგალითად აფხაზ ბიზნესმენს ეგრეთ წოდებულს რუსეთში იგივე უფლებები არ აქვს, ანუ ეგ არ არის გათვალისწინებული და რა თქმა უნდა ეგ არის სრული ასე ვთქვათ ვალდებულებების დამამცირებელი საბუთი, არის სრული ექსპანსია და რაც შეეხება ანუ კითხვა იყო შემდეგი რომ შემახსენო მეორე ნაწილი იყო რა გასახდებს თავიდან უნდა კითხვა უცვლელობად იმის თაობაზე, როდესაც კანონ პროექტი უკან გაიწვიეს ეს ბუნებრივი არ შედიოდა ბჟანიას ინტერესებში და ეს არ იყო მისთვის სასურველი, ეს აისახა თუ არა მის რეიტინგზე წინასაარჩევნოდ? დიახ, ნახეთ, ანუ მან დაარის ესეთი ასე ვთქვათ ძალიან დიდი ზეწოლა იყო საზოგადოების მხრიდან, რუსეთის მხრიდან, ჟანიაზე ამბობენ რომ ის უფრო მეტად რუსეთში კი არ დადიეს პირიქით რუსეთთან დადის ოკუპირებულ აფხაზეთში, იმიტომ რომ სულ ხშირად იმყოფება რუსეთში, მაგრამ ამისთან მიუხედავად ასე ვთქვათ ესეთი შედეგი არის. მან და ოპოზიციას ამბობდა იმას, ეგრეთ წოდებული ამბობდა იმას რომ თუკი დაუშვა საკითხი დგას ეგრე რთულად, მოდი გადავიტანოთ არჩევნებამდე და თუკი შარტმოსახლეობა შარტის რომ თქვენ გასდევთ ხმას, ასე ვთქვათ მაშინ მიიღეთ ეს კანონ პროექტი. ხო და რაც შეეხება ასე ვთქვათ ანუ ადგილობრივ მოსახლეობას, ანუ უნდა ვახსენოთ ესეთი ტერმინი რომელიც პირველად გაჟღერდა, ხოთა შორის ესეთი ორი სიტყვის შეთანხმება ანტირუსული განწყობები და აი მნიშვნელოვანი გამახსენდა ეს კითხვა იყო ეს რაზეც საუბარი მინდოდა, ანუ ანტირუსული განწყობების ესეთ ერთგვარი კოლაჟი გავაკეთე, სადაც ესეთი გადაცემა არის აფსნი ხაბარი, არის ჩეგემსკაი პრავდა, რამოდენიმე YouTube არხები და არის ესეთი ორგანიზაცია ახალგაზრდული ხარახფიც უნდა და ბიჩვინთის დამცველი ახალგაზრდული ორგანიზაცია ადგილობრივი და ასე ვთქვათ ანუ მანდ ანუ ანტირუსული განწყობების გაგუება, ანუ ეს ჩვენ კი არ ვაგუებთ თან ეს ადანაშაულებდნენ ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას, მაგრამ ნამდვილ რეჟიმს რა თქვენ აკეთებთ ეგეთ ინიციატივები თუ ანტირუსული განწყობების ასე ვთქვათ გაგუებასო ერთმანეთს ადანაშაულებენ, მაგრამ ფაქტიც არის რომ გაიჟღერა, ახლა რო თქვათ რომ იქ ანტირუსული განწყობები არის მზარდი და არის ძალიან მასშტაბური მოვიტყუები, მაგრამ ფაქტიც ამან გაიჟღერა, მაგრამ ამის პარალელურად რა ხდებოდა რეგიონში რომ გამოქვეყნდა ასე ვთქვათ კავკასიური ბარომეტრი, რომელიც თქვა რომ ანტირუსული განწყობები ასევე მზარდი არის ჩვენს მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე, 2012 წელს ეს იყო 35%, ახლა არის 69%, თუ დაუჯერებთ ამ კვლევას და ანუ ისე თქვა მინდა რომ აი ამ ყველაფრის ფონზე თითქოს და იმის მიუხედავად რომ ასე ვთქვათ რუსეთი ჩაფლული არის უკრაინის ომში, პარალელურად ცდილობს ანუ გამოიყენოს ყველანაირად
სხვადასხვა გეოგრაფიული ტერიტორიები აეთვისოს და ასე ვთქვათ მოახდინოს დივერსიფიცირება ამ იქნება ეს ლოგისტიკური მომარაგება ასე ვთქვათ ფრონტის თუ იქნება ეს სხვა სხვადასხვა სახის გამოყენება ამ ტერიტორიების ამიტომაც ოჩამჩირის პორტი სამხედრო საზღვაო ბაზა დაჩქარებული წესით შენდება რუსეთის მხრიდან სტატიებში სწორედ ამაზე გვესმის ბოლო ორი დღე საუბარი მიმდინარეობს რა მიზნებისთვის ჭირდება რუსეთს ეს პორტი იმიტომ რომ ხედავთ მის ძალიან დიდ ინტერესს რომ იქ ძალიან სწრაფად მოხდეს ამ პორტის აშენება და ანაკლიის პორტთან მიმართებაში პროცესები შეიძლება თუ არა ვთქვათ რაიმე ოჩარჩერის პორტთან დაკავშირებით აი შედარება რომ გავაკეთოთ უქმნის თუ არა რაიმე საფრთხეს ანაკლიის პორტს კარგი შეკითხვა არის იმიტომ რომ ასე ვთქვათ პარალელურად მიმდინარეობს როგორც არ უნდა ვთქვათ აი რა ხდება თბილისში და სოხუმში ან ერთი ქვეყანა ამიტომ ვართ რომ სამწუხაროდ რა აკონტროლებს დროებით, მაგრამ რაღაც პროცესები მიმდინარეობს თითქოს და სინქრონულად. ნამდვილად, ახლა ნახეთ, ანუ ჩვენ დიდი ხანია ვსაუბრობთ ანაკლიის სპორტზე, როგორც იქნა მიღწეული შეთანხმება ჩინურ კომპანიასთან. რა თქმა უნდა, ხა ბევრი არ ეთანხმება, წინააღმდეგება, თუმცა ბევრი ეთანხმება, მაგრამ საბოლოო ჯამში არის პასუხი ის, რომ ეს სპორტი უნდა აშენდეს და პარალელურად ჩვენ ხედავთ, რომ ოჩამჩირეში დაჩქარებული ტემპით მიმდინარეობს საზღვაო, ასე თქვა, სამხედრო ფლოტის შენებლობა, იქ გამოაქვეყნა ბელინგკეტმა ეს სატელიტური, ასე თქვა, გამოსახულებებს, რაც ჩანს, რომ ასე მიმდინარეობს გაფართოება, ორი სამი ნაგებობა დაემატა ერთ ორ კვირაში დაახლოებით და რამოდენიმე გემის გამოშთა, ამიტომაც ანუ მანდ არამხოლოდ დივერსიფიცირება მიმდინარეობს საზღვაო ფლოტის, ახლა იქ დაუშვათ ვერ მოხდება ესეთი რაღაცა სწრაფად რომ სულას შავი ზღვის ფლოტი აღმოჩნდეს ჩამჩირეში, თუმცა მიმდინარეობს დივერსიფიცირება და ანუ ჩემი ვარაუდით არამხოლოდ ასე ვთქვათ, რამოდენიმე სამხედრო ასე ვთქვათ, მიზნებისთვის გათვლილი ხომალდი შემოვა, არამედ იქნება ლოგისტიკური მიზნებისთვის, რომელიც მაგალითად მომარაგებს დაუშვათ იგივე აი ამ ფლოტს, ჭირდება იმას უზრუნველყოფა, ჭირდება პროდუქტები და ასე შემდეგ. და რა შეეხება ხამის პარალელურად, რა თქმა უნდა, თუ კი იქ მოხდა ესეთი რაღაცა, რომ ჩვენ ნახეთ კიდეს განცხადება ერთი წლის წინ, თუ არ ვიცი ერთი წლის წინ იყო, ზელენსკიმ გააკეთა განცხადება, რომ ოჩამჩირესთან დაკავშირებით, რომ უკრაინული დრონები და უპილოტო საფრენ აპარატები მიწვდება. ამიტომ ეს ახლა ჩვენ ესეთ სურათი ვიხილოთ, რომ ოჩამჩირეში ჩვენს არაკონტროლირებად დროებით ტერიტორიაზე ასე ვთქვათ ჩამოვარდა ანუ მოხდა აფეთქებები, იქ ჯერც ადგილობრივი მოსახლეობა ცხოვრობს და მერე მეორე ის არის, რომ სამხედრო ვითარებები გადმოდის ასე ვთქვათ ჩვენს მიწაზე, ჩვენს ტერიტორიაზე და ახლა რა ვიცი, ალბათ ინვესტორებიც რომელიც დააპირებენ, რომ შეიძლება პორტი აშენდეს, მაგრამ ვინც დააპირებს, რომ რაღაც ინვესტიცია განახორციელოს, ახლა წარმოგიდგინეთ, თუ არ ვწდები 23 კილომეტრი არის ოჩამჩირის პორტთან, თუ არ ვწდები. ბატონო, ცოტა მანძილი არის და ახლა როგორი, არ ვიცი, ახლა ნებისმიერ ინვესტორებს რომ იქ რაღაც აფეთქებები მიმდინარეობს და აქეთ რაღაც თავის შეკავების მიზეზი შეიძლება გახდეს ნამდვილად. თავის შეკავების სამწუხაროდ. კი ბატონო, აი განწყობები ახსენეთ თქვენ და ამ განწყობებზეც ანტირუსული განწყობები, როდესაც მოვისმინეთ თქვენი მხრიდან, აი სწორედ ეს მაინტერესებს, არის თუ არა ანტირუსული განწყობები, იმიტომ რომ მართლაც საფრთხე ძალიან დიდი აქვს, იმიტომ რომ იქ არის ძალიან ბევრი პრობლემა, შეიძლება იდენტობის პრობლემა, შეიძლება ინის პრობლემა, იმიტომ რომ მთლიანად ყველაფერი გადასულია რუსულ, ასე ვთქვათ, რელსებზე. გამომდინარე აქედან, გრძნობენ თუ არა ამ ყველაფერს და რა შეიძლება, ანუ მათი მხრიდან გამოსავლად ესახებოდეთ ამ ადამიანებს? ეს ის საკითხი, რასაც ასე ვთქვათ, ჩვენ უნდა მოიქცეთ ძალიან ფრთხილად. რა თქმა უნდა. და უნდა მოიქცეთ, აი, ჩემი აზრით, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი სასარგებლო საკითხიც არის, იმიტომ რომ თუ კი ჩვენ შევნიშნეთ, რომ იქ რაღაცა მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, რუსეთის მხრიდან ფორსირებული და ასე ვთქვათ, მასშტაბური ზეწოლა აფხაზებზე და ეს აფხაზებს არ მოწონთ, ჩვენ შეგვიძლია ეს, რა თქმა უნდა, რაღაც სიგნალები გავუშვათ, რომ ეს, ასე ვთქვათ, ჩვენ უკეთესად დავიცავთ მათ იდენტობას, ასე ვთქვათ, ჩვენთან ერთად უფრო ნაკლები პრობლემები ექნება და ეს არის, ასე ვთქვათ, გაგრძელება დობის აღდგენის პოლიტიკის ნაწილში. ვინაიდან აქ ჩვენ შეგვიძლია დავუშვათ, არის რაღაცა რამოდენიმე დღესასწაული არის აფხაზური ენის დღე და რაღაც გავზარდოთ ცნობადობა იქ ახალგაზრდებში. ჩვენც ახლა ის TikTok-ზე ვსდებთ რაღაცებს და Telegram არხზე ვცდილობთ რომ რაღაცები ავტორთ და ინფორმაციები გავავრცელოთ მათ შორის რუსულ ენაზე, იმიტომ რომ მათ იქ არ საუბრობენ ასე ვთქვათ ინგლისურად და ქართულად
დროებით, მაგრამ აქ არის ესეთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომ ჩვენ შეგვიძლია გავზარდოთ ახალგაზრდებში ჩვენი სახელმწიფო ცენტრალური ხელისუფლების დამოკიდებულება ვაცხენოთ. რა თქმა უნდა, ის რომ აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკაზე, ასე ვთქვათ, აფხაზური ენა არის ჩვენი კონსტიტუციის თანახმადი სახელმწიფო ენა, ის რომ ჩვენთან ტარდება ღონისძიებები აფხაზეთის მთავრობის მიერ, რომელიც არის მიმართული, ასე ვთქვათ, შერიგების, აქ არის შერიგების, ასე ვთქვათ, სახელმწიფო მინისტრის აპარატი, არის აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკის მთავრობა, რომლებიც ატარებენ სხვადასხვა პროექტებს, რომ ამიმართულებით, აი აფხაზური ენის დაცვის მიმართულებით, ცნობადობის მიმართულებით, ენის პოპულარიზაცია, აქედან გამომდინარე, ჩემი აზრით, ამ ნაწილში სახელმწიფო ცენტრალურმა ხელისუფლებამ უნდა გაზარდოს საკუთარი ინფორმაციული ნაკადი, ჩვენ უნდა ვიყოთ ფრთხილად, უნდა ვანახოთ ჩვენი სახე კარგად, დადებითად, თბილისის სახე, ქართველების განწყობა და აიცილებათ უნდა გითხოთ, მე არ ვეხები ხოლმე, როდესაც ასეთ საკითხებზე ვსაუბრობ, ძირითადად ვარიდებ თავს პოლიტიკური რაღაც აქცენტების გაკეთებას, თუმცა მინდა გითხოთ, რასაც ჩვენი სახელმწიფო ანუ ხელისუფლება აკეთებს, არის თუ არა ეს საკმარისი აი შერიგების პროცესს, რასაც ჩვენ ვეძახით, იმიტომ რომ 30 წელზე მეტია გასული, უკვე დროს და 11 წელია და ის რესურსი, ის მოცემულობა, რასაც ჩვენ ვადევნებთ თვალს, არის თუ არა საკმარისი და რა შეიძლება დამატებით გაკეთდეს საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. მართლაც ძალიან ისეთი საკითხია სენსიტიური, რომ აქ მოქნილი სწრაფი მოძრაობებით არ შეიძლება იმოქმედოს არავინ, მხოლოდ მხოლოდ მშვიდობიანად უნდა ვისაუბროთ, უნდა ვისაუბროთ, ასე ვთქვათ, შემრიგებლური ენით და აი ასეთ პირობებში რა შეიძლება და უფრო მეტად, ასე ვთქვათ, ყოფილიყო მშვიდობიანი, მაგრამ ქმედითი რა. Да, товари проблема, ан товари проблема майнц, асе ту ისე რჩება ამ ეტაპზე, არავინ არ უცხრა რა მოხდება ხვალაზე. ამ ეტაპზე ეს არის რუსეთის ფაქტორი, რომელიც ასე ვთქვათ, ანუ იქ არის წარმოადგენილი, გააჩნია უდიდესი ფინანსური რესურსები, სამხედრო წარმომადგენლობა, ადამიანები, ანუ ყველანაირად რუსეთი ასე ვთქვათ აკონტროლებს ამ სიტუაციას და აქედან გამომდინარე ჩვენი გაცხადებული ასე ვთქვათ ევროინტეგრაციის პოლიტიკა ეს მოდის წინააღმდეგობაში, თუმცა ჩემი აზრით კონფლიქტურ რეგიონთან დაკავშირებით, ანუ ჩვენ უნდა გავყვეთ ორი მიმართულებით. ერთი არის თუ რას ველაპარაკებით ჩვენს დევდას ნებს აფხაზებს და ოსებს და მეორე არის თუ როგორ ვცდილობთ ამ საკითხის გადაჭრას, ანუ საერთაშორისო დონეზე, რეგიონალურ დონეზე. ჩემი აზრით იმ პირველ ნაწილში ჩვენ პრობლემების მოგვარება უფრო ზოგი ფიქრობს, რომ პირიქით არის, რომ აი ამ ნაწილში უფრო რთული არის ვიდრე იქ. ჩემი აზრით ეთნიკური პრობლემა არ არსებობს, ასე ვთქვათ, ეს ჩემი ხმაწმენაა გამომდინარე კიდევ, რომ თუ კი გვექნება ნორმალური პირობები, ჩვენ მარტივად ნახავთ ჩვენს, ასე ვთქვათ, თანამემამულეებთან საერთო ენას, რა გაგუჭირდება გამონახოთ, უფრო მეტი საერთო არის ვიდრე ახლა. აი ყველაზე ესეთი ფაქტი მოხდა, რომ ვიდეოს კი ჩავწერე, აღმოაჩინეს, ასე ვთქვათ, ახალქალაქში სომხური ეკლესიის კედელი ჩამოინგრა, აღმოაჩინეს წარწერა, სადაც იყო ნახსენები ბაგრატ მესამე, ხო? ეხა მაგაზე, ანუ ბაგრატის აზართან ჩავწერე, ბაგრატის აზართა, რომელიც ბაგრატ მესამემ ააგო, ეს იყო პირველი საქართველოს, ერთიანი საქართველოს პირველი მეფე. აფხაზები თქვენ ის იყო აფხაზი მეფე, ჩვენ ვთქვით, რომ ეს იყო ერთიანი საქართველოს მეფე. აქედან გამომდინარე, რომ ეს ინფორმაცია გავაჟღერე, რომ აქ ბაგრატ მესამის შვილი არის გიორგი პირველი დაკრძალული არის ქუთაისში, ბაგრატში და თავად ბაგრატ მესამე არის ოკუპირებული აფხაზეთში, არის დაკრძალული ბედიის მონასტერში, ანუ ბევრმა ახალგაზრდამ იქ არიცოდა. ამიტომ აქედან გამომდინარე, ჩვენ უფრო მეტი, ბევრად მეტი ცნობადობა უნდა ავამაღლოთ. რა თქმა უნდა, ბევრად მეტი საერთო გვაქვს. ეს არის ერთი პოლიტიკა, ანუ აფხაზებთან სახალხო დიპლომატიის პოლიტიკა, ხოლო მეორე პოლიტიკა, რა თქმა უნდა, რუსეთთან არ უნდა დავჭერთ პირისპირ, უნდა გამოვიყენოთ მაქსიმალურად შესაძლებლობები, რომ გავაღრმავოთ ურთიერთობა ჩვენს პარტნიორებთან, უნდა ვიყოთ უფრო მოკნილი ამ მიმართულებით და რა ვიცი, უნდა გავაგრძელოთ ის, რაც კონსტიტუციაში თვითონ რას რეფერენდუმმა აჩვენა, ჩვენ ევროატლანტიკური მიმართულება და უღმესი მადლობა იმისთვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა, დრო ამოგვეწურა. სამოქალაქო თანხმობის დამფუძნებელი შმაგი სამხარაძე გვსტუმრობდა, გმადლობთ, რომ გვიყურეთ და იყავით ჩვენთან ერთად. გადაცემას ლიზა კვესალაო უძღვებოდი. ნახვამდის. მადლობა.